და არ ვიცი თქვენ ან თქვენ მაყურებლებო გაგიგიათ თუ არა 100%-იანი ფასდაკლების შესახებ მე პირადად პირველად გავიგე 18 ნოემბრიდან ავერსში 100%-მდე ფასდაკლებები დაიწყო. შავი პარასკევის კვირეულში 50%-მდე ფასდაკლების გარდა შესაძლოა ესე მოულოდნელად მიიღოთ დამატებით 10, 30 და 50%-იანი ფასდაკლება. ან ჩეკიც კი გაგინულდეთ. ზუსტად ეს ნიშნავს 100%-იან ფასდაკლებას. ანუ შენაძენს იღებ სრულიად უფასოდ. Მოკლედ, ჩეკის განულების შესაძლებლობა გვექნება მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ მივალთ ავერსის სააფთიაქო ქსელში, რაც ლოგიკურია. ვისარგებლებ შოპ ავერსით, ან გამოვიყენებთ ავერსის თვითმომსახურების აპარატს. ხომ იცით რომ მოძეთ ალაპარაკი. ეს არაჩვეულებრივი და გრანდიოზული ფასდაკლება რომ მიიღოთ, აუცილებლად უნდა გამოიყენოთ მტრედი ბარათი. ხო იცით ეს ბარათი? ხო და ეს მაქვს. ასე რომ გააგებინებთ თქვენს მეგობრებს, გააგებინებთ ახლობლებს, რომ შავ პარასკევს, შავი პარასკევის კვირელს ესეთი არაჩვეულებრივი შემოთავაზება არის ავერსისგან. ძალიან და ამხელა ასორტიმენტი აქვს, მოდი თქვათ ესე. პირველად მესმის ესეთი 100%-იანი ჩეკის განულება და 100%-იანი ფასდაკლება არ ვიცი. თუმცა 50%-იანი უამრავ ბრენდზე ვრცელდება 18 ნოემბრიდან მოქმედებს ეს ფასდაკლება ერთი ბრენდებზე. კი, მათ შორის ნორევა, ჰავა, ლორეშკოზე ჩემი საყვარელი. როგორ ნინჩა? ლორეშკოზე. კი ბატონო. მესაუდა. ტოპი კრემი, ლაკალუტი, მალიბუ, სერავე, მოკლედ ძალიან დიდია ჩამონათვალი, ახლა ეთერში ალბათ ვერ შევიწროებთ ამ ყველაფრის ჩამოცვლას და აფთიაქებში შეიძლება ნახვათ ფსის პროდუქტების. ეს ოპტიკო ფუნჯები აქვს, მესაუდას კიდევ ერთხელ ვიტყურო, ყველაზე შესანიშნავი ფუნჯები რაც კი არის მესაუდასი, ამიტომ მართლა? მართლა გეუბნები, დღემდე ვხმარობ ყველაზე კაი ფუნჯები რაც კი მინახავს. ჩემი ექსპერტი რა კი ამბობს, ესე იგი ასეა. ასევე ფუნჯი შეიძლება არ დაგჭირდეთ ყოველ წუთში, მაგრამ სპეციალური ფასები გელოდებათ პირის ღრუს მოვლის საშუალებებზე, რომელიც მუდმივად გჭირდება. ლაკალუტი, ეკოდენტი, კოლგეიტი, ორალბი, ასევე ბავშთა მოვლისა და ყების პროდუქტებზე განსაკუთრებული ფასდაკლება და აქციებია. გოგოებო, პარასკევის გვიცით მიზნები, სადმე ვდივართ სამსახურის, მაგრამ რომელ მაღაზიას ვეს მე გავდივართ ბუნებაში ხვალდელი გადაცემის დასაგებად ნიკას სვანეთის ინსპირაცია ალბათ ისე მაგრამ მას შემდეგ მე მგონი უნდა ვესტუმროთ ავერს ისეთ кайფ შემოთავაზებებია და ნახოთ რომელს გაგვინულდება ჩეკი ფოთეშორის ნამდვილად ასია საკუთარ თავზე გამორცადე და ძალიან იაფად ვიყიდე ის რაც ერთ პროდუქტში უნდა გადამეხადა ვიყიდე 3 თუ 4 პროდუქტი იმ ფასად მაგარია მაგარია დავამშვიდობოთ მაყურებელს დავპირდეთ ხო და უბრუნდები დავამშვიდობებით ხვალ შემოგიერთდებით კარგი განწყობით და საინტერესო თემებით